ახლა გამძრო. ზესტაფონიდან სამსფერამდე ველოსიპედით. აი ძმაო. ო, როგორ სიმპათიური ვარ და რა ხდება ჩემი ეს მზის ზებრალია ჩემი თვალები ანათებს. არ არის ცოტა ეგრე ზაბაგი დაგავი. ხალხო იმენა რა უფლემთის იცით? საშინლად ბევრი ოფლემთის, ხო, რა შეიძლება სიგარეტის ყიდა დამოვიწყდა, ყველაფერი ვიყიდე სიგარეტის გარდა და მე მგონი ეგ პირველად მოხდა ცხოვრებაში. რომ სიგარეტი დამოვიწყდა, თან დამოვიწყდა და რაღაცა საკვები და წყალი და არც ენერგეტიკული და იმენა სუფთად რა, ჩილ ბრადა. მაგრამ ესა რა ქვია, შებოლილები მე მგონი არც არის მთლად კაი, მაგრამ რავი, ნიჩიო. ტოკში დღეს რო გავიღვიძე 100 გრამი ვერ გავქაჩე, მაგრამ ერთი 50 გრამი მაინც მზეს უმზირა გარჩეული ვჭამე. ანუ ეგ ბევრი კალორიაო და აწერია რომ იტოქში 100 გრამი არის, პაში 600-700 კალორია რა და ნახევარი თუ ვჭამე. ნუ 300-400 ალბათ ვჭამე. პლუს ახლა კიდე რაღაცები მიმოყოლე და მაგ კალორიებით ვტასაობ რა. კაი, ანუ მე მეგონა რომ მთლიანად აღმართი იქნებოდა. კი, უმეტესწილად არის აღმართი რა ამ გზაზე. რაღაცა ისეთი გზებია რომ შეიძლება იმას ქნა რა, ძალიან გადაიტვირთო, გადაიყოლო, მაგრამ ჩრდილი უნდა იპოვო და დაჯდე. ხა როგორც ვარ, სულ რაღაცა 1 საათში მოახერხე ნახევარ გზაზე ერთი თავითო და უმეტი ერთი 60-70% გავლა რა გზის. რაღაცა 1 საათში, თავის დასვენებების და რაღაცა ისე არა, ანუ. ოქში ერთხელ სკამზე სკოლასთან გავჩერდი, ეხლა ერთხელ გავჩერდი აქ და всё. ორი დასვენება. ჩანთას კი ნახავ გადაუარა. ჩანთა მიგდია იმენა, რომ ჩრდილომდე რომ მოვედი, მე და ეთქი აა და დავარდი.